ფული როში აღარ არსებობდა, ხო? მოვიდა ეს ხელის უბრალო აღადგინა სამხრეთ ოსეთი. ხო? არ გვახსოვს? საქართველოს ოპოზიციურმა პარტიებმა დაუჭირეს, ხო? ერთადერთი დეპუტატი თუ არ ვწდები. იყო გოჩა ჯოჯო, რომელმაც ამას ხარი არ დაუჭირა და იმიკო ხაინდრავა გამოვიდა წინააღმდეგი ამის პარლამენტში. პარლამენტს ვერ დაუკრა. განაჩენო ეს გიგანტური ნაბიჯი დაარქვეს. ის ახალგორი ზურმასო მეგობრებო, ახარო ცუტუნო. ის ახალგორი ამ აღდგენილ სამხრეთ ოცეთში დააბრუნა მიხეილ ბრაგაძინმა. აი ამაშია საქმე. ერთობას ხსოვს კიდე ეს კაცი. და ამაში უნდა ვიყო ერთიანი? აღურებელი ყავს დანაყვა შემოვიყანა. გისმენთ ეახ ეთერში ხარ, გისმენთ. ეახ ეთერში ხარ. გამარჯობა. გისმენთ ბატონო. ბატონო, გუმბაზის მინდა შევეკითხო. ბატონო გუმბაზ, ის პარტიის აქცენტ და მიმაჩნიათ უდიდეს პოლიტიკოსად და ძალიან დიდ პარტიის ცენტრს ვართ თქვენც დასწრული. გამიწოდა შეგეკითხოთ. ამიხსენით რა, არც იქნებ თქვენ იმას რომ ჩვენ საერთოდ განვითარების ვექტორი არასწორეთ აგვავ. უნდა შევცვალოთ ეს განვითარების ვექტორი, იმიტომ რომ ჩვენ ფაქტიურად ამ რაც რამდენი წელი გავიდა უკან მივდივართ. მეგალითად აი ძალიან გამახასიათებლად მიმაჩნია ის საკითხი რომ ჩვენ ევროპელებად ვწვლით ჩვენ თავს. ჩვენ ფაქტიურად კავკასიელები ვართ და ისიც არ მიმაჩნია ეს სწორედ. გამოდის ზოგჯერ რომ ჩვენ ევროპელებს აზიელების თვალებით უყურებთ. და აზიელებს კიდე ევროპელების თვალით. და რა მაინტერესებს? აი ჩვენ ხო ასეთი ძველი ერი ვართ და როიწყვიან ფაქტიურად ჩვენი წინაპრები მეორე საუკუნეში ეკლესიებს რო აშენებდნენ, ევროპელების ისტორია რო ავიღოთ, ხო? ისინი მაგ დროს ფაქტიურად უმეტესი ვარვარები იყვნენ. ხო და უბრალოდ არ მაინტერესებს. შეგვიწეს ხო თვითონაც თქვით ერთხელ რომ უნდა გადავხედოთ ევროპასთან ჩვენი დამოუკიდებლობა, იმიტომ რომ რაღაც თავისი აქვს დასაკეთებელი საქმე ჩვენი და ფაქტიურად ისინი გვეხმარებიან, მაგრამ რუსეთთან არ შეიძლება მე მგონი რომ ჩვენ ესე დაპირისპირებული ყოველთვის ვიყოთ და უნდა რაღაც წერენ გადავს მაგ საკითხს გადავხედოთ. კარგი, მადლობა. დიდი მადლობა. მე საერთოდ არა ვარ იმის მომხრე რომ ჩვენ ვთქვათ რომ ახან ჩვენ ძველი და კულტურული ერი ვართ. ამიტომ ვთქვათ რომ პირველ და მეორე საუკუნეში ევროპელები ბარბაროსები იყვნენ, ნამდვილად არიყვნენ ევროპელები ბარბაროსები პირველ და მეთუნეთეს პირველ და მეორე საუკუნეში. ეს ისე უბრალოდ ინფორმაციისათვის შეუბატონო. თქვენს პათოსს მე ვეთანხმები, ოღონდ გარკვეული მოსაზრებები მაქვს მე. ზუსტად ამაშია საქმე, რომ ჩვენ ევროპასთან ურთიერთობაზე არა ვართ ორიენტირებული. ჩვენ ვართ ერთი ქვეყნის ამერიკის შეერთებულ შტატებთანაც რო იყოს კიდე რა უჭირს ადმინისტრაციასთან. ეს ურთიერთობა დია ერთნაწილთან ისიც. ეს კი არ არის საქართველო ამერიკის ურთიერთობა ძვირფასო მეგობრებო, ეს არის სააკაშვილი ბუშის ურთიერთობა, რომელიც დღეს არის ხვალე არ იქნება. ხო? შემდეგ ჩემი ღრმარწმენით, ჩემი ღრმარწმენით და მე მგონი მარტო არა ვარ მე ამ მოსაზრებაში, ყველა პატარა ქვეყნის, მცირე ქვეყნის, პატარა არ არის კარგი სიტყვა, მცირე ქვეყნის საგარეო პოლიტიკა უნდა იყოს პირველ რიგში აწყობილი პრიორიტეტები უნდა იყოს სამეზობლოსთან მიმართებაში. ანუ ჩვენ ის კი არ უნდა ვარკვიოთ ლათინურ ამერიკაში რა მოხდება, ან სამხრეთ დასავლეთ აზიაში, სამხრეთ აღმოსავლეთ აზიაში, ან ახლო აღმოსავლეთში, ეს ჩვენი საქმე არ არის. თუმცა ამასაც ძალიან ყურადღებით უნდა მივაქციოთ. ყოველთვის ჩვენი ყურადღება უნდა მივაქციოთ, მაგრამ ჩვენი მთავარი პრიორიტეტი არის სამეზობლო. ჩვენ გვყავს ორი დიდი მეზობელი, ორი მცირე მეზობელი, ჩვენსავით მცირე და სამი დიდი მეზობელი. ესა რუსეთის ფედერაცია, თურქეთის რესპუბლიკა და ირანის ისლამური რესპუბლიკა. მართალია ჩვენ ირანთან ახლო ესე პირდაპირ საზღვარი არ აქვს, მაგრამ ის ჩვენი სამეზობლოა და ბოლო 3000 წელია საქართველოს ისტორიას თუ ვინმე გადახედავს და გაიხსენებს, ეს არის ქართულ-ირანული ურთიერთობები. ლამის 2:3. და კულტურულადაც თუ ვინმე საინტერესებს, ყველაზე მეტი გავლენა ქართულ კულტურაზე ორმა დიდმა კულტურამ მოიმოქმედა და მე ვამაყობ ამეთი. ეს არის ძველი ირანული კულტურა და ეს არის ძველი ბერძნული კულტურა. რა თქმა უნდა, ხო?
და ამის აი ნაზავი შევქმენე ჩვენი ორიგინალური ქართული კულტურა, ხო? ამიტომ ეს უნდა იყოს ჩვენი პრიორიტეტი. Და მე გარდა ამისა, პრიორიტეტი საგარეო პოლიტიკა არ უნდა იყოს ჩვენთვის. ჩვენთვის უნდა იყოს საშინაო პოლიტიკა. აი ნებისმიერი ინფორმაცია, ხო, ნახეთ თქვენ ტელევიზიებში, პრესაში 90% არის გარეთ რა ხდება. გარეთ რა ხდება? არ არის ეს ჩვენი საქმე. მე აბსოლუტურად სრული პასუხისმგებლობით გეუბნებ. მე არ მაინტერესებს რა ორიენტაციის იქნება საქართველოს ჩემთვის თავი არის ქვეყნის შიგნით რა იქნება. ჩემი თავი ამოცანა და ჩემი თავი სრული არის ეს იყოს დემოკრატიული ქვეყანა და ეს იყოს აყვავებული ქვეყანა. აქედან უნდა გამოდიოდეს. რომელი ვექტორი მოგცემს ამის უზრუნველყოფას, ამის მიხედვით უნდა ვიმოქმედოთ ჩვენ. ჩვენი წინაპარი არასდროს მიგმული არ იყო რომელიმე მხარეზე, ხო? კლასიკური მაგალითი არის ვახტანგ გორგასლის მოღვაწეობა. ამ დიდი მეფის, დიდი პოლიტიკოსის. ჩვენთან მაინც ყველა მეფეს აიგივებდნენ სამხედრო მოღვაწესთან, რა თქმა უნდა, დიდი სამხედრო მოღვაწე იყო, მაგრამ უფრო დიდი იყო პოლიტიკოსი და დიპლომატი. გაუკვირდით, როგორ იწყებს ის თავის მეფობას. ორი მკვეთრად არის ირანზე ორიენტირებული, ირანიდან იღებს სრულ ლეგიტიმაციას სამხრეთ კავკასიასა და ჩრდილოეთ კავკასიაში გასამართლებლად და როცა ამას ახდენს, ის მკვეთრად გადადის ბიზანტიის მხარეზე. ჯერ ქორწინდება ირანის შაჰის ქალიშვილზე, მერე ქორწინდება ბიზანტიის იმპერატორის ქალიშვილზე. აი კაცი. აი წიანი კაცი. უფრო შორს წავიდეთ, ხო? ყველა ეგრება დავით აღმაშენებელს და ეს ჩვენი სააკაშვილი კიდე არ ეშვება ამ დავით აღმაშენებელს, ხო? ჩვენ დავით აღმაშენებელი ახლა არ გვჭირდება ფილოსოფიურ ქართულში, ჩვენ გვჭირდება გიორგი ბრწყინვალე. გიორგი ბრწყინვალის მოღვაწეობა ჩვენ რო ნახოთ, ეს არის დიპლომატია, სკუა, ეშმაკობა. შიდა მონღოლურ საქმეებში ძალიან სწორი და ერუდირია ხო? რას ვაპარავთ? თითქმის უომრად გადავაგდეთ ჩვენ მონღოლთა სხვათაშორის მონღოლთა უღელი პირველი ხალხი ვართ ჩვენ. ზუსტად 10 წლის თავზე მოვიშორეთ მონღოლთა უღელი, ის რომ ფაქტიურად სისხლი არ დაგვიქცევს. ფაქტიურად უსისხლოდ აღადგინა მან საქართველოს ერთიანობა. და თქვენ აი კიდევ გამავიცხდა, მაშინ მე შეკვირდით და აუცილებლად მე მოვიტან ეგვიპტის სულთანი როგორ წერს გიორგი ბრწყინვალეს რა, არ დაესიზოს სააკაშვილს ის რა იმის მიასაზე. როცა საერთაშორისო ავტორიტეტზე პირველად საქართველოში ასეთი რაც ლაპარაკობთ. აზამზარებდნენ ჩვენი მეფეები თელდენამიწას. ისეთი მეფეები ყავდნენ. ყარის ხარცოთ არ დანიშნავდნენ ამნაირკას, ვინც აყვავს ახლა პრეზიდენტი. ჯვაროსნაირის რიცხვა სალადინმა რა და მერე გამოდის უგულარი დავით აღმაშენებელი ძებს რომ ვერაფერი ვერ მოუხერხეს. სხვათაშორის მე არა ვარ მანდა მაინც დიდი წარმოდგენის იმ ძეგლზე, მიუხედავად დიდი ტალანტისა მისი ავტორის მიმართ, მე არ მომწონს ის ძეგლი, იმიტომ ის არ არის დავით აღმაშენებელი და საერთო ძეგლების მომხრე არა ვარ. ძეგლი გულში უნდა ქონდეს აგებული და არ მოედნებზე, ხო? რო ვერ მოიფიქრეს რა ექნათ იმ ძეგლისთვის, ქალაქის დასავლეთ გასასვლელში დააყენეს ის ძეგლი და თქვენ უგულავან თქო რომ პროდასავლური იყო. ვაი შენ პატრონს შენ რა იცი დავით აღმაშენებელი რა იყო. უგულავავ. დასავლეთი არის, დასავლეთი, ჩრდილოეთი და სამხრეთი და აღმოსავლეთი ვის თითის გარშემო ტრიალებს. აა შემოიგავა ყველა. გაიცი შენ რა იყო დავით აღმაშენებელი. ხოდა გובას დაყურებელი ყავს მოწდებით ამ ადამიანზე გისმენდია ხეთეშდარ გისმენ საღამოშიდობისა. დაბადებად გესთან. ბატონო დავით ქრონიკაში ლაპარაკობდა სოსოცინცაძე. თელმა ევროპამ ნახაო ის ფილმებიო რაც მოხდა 7 ნოემბერსო. ახლა თქვენ გაუშვიდა ფრემლი მომადგას ბალზე. რამდენი ქართველი მოიწამლა. აღარ ვიზახი მე დაშავებულებს სხვანაირად დაშავებულებს. ამ სიცხეს ვერ ჩამოირეს ხალხს. ნიშა რამდენიც არ უნდა ილაპარაკოს და მოეფეროს ახლა აფერისტულად თავის ხალხს. ბატონო გუბას. თქვენთან მაქვს შეკითხვა. თქვენ როგორც უჭყვიანეს ადამიანს ქართულ პოლიტიკაში როგორ წარმოგიდგენია თქვენ როგორ შეიძლება აი იცით როგორ აი კონკრეტული სიტყვით როგორ შეიძლება მოგვარდეს ეს უწყულესი პრობლემა რუსებსა და ქართველებს როგორ შეიძლება გავიხსნათ საერთოდ გავიხსნათ არ გიხსნათ დასაწყისში საუბრობის უნდა გავიხსნათ და ამას შეიძლება ჯარი კამით ქალბატონო საუბრის დასაწყისში გუბაზმა დაიწყო ანალიზი იმისა გარბაჩოვმა რაც განაცხადა პრესა ვერ ხდებით რა უცნაური გარბაჩოვის სიტყვა არ არის ეს მარტო გარბაჩოვის რუსები უკანიხებენ და რაღაც